და ავანგარდისტი, როგორც შეიძლება იყოს ეს არის ირაკლი გამრეკელი. დიდი ზეგავლენა იქონია ქართულ თეატრალურ ხელოვნებაზე, არა მარტო მხატვრობაზე, არამედ რეჟისურაზე. დღესაც ქართული თეატრი სწორედ მის მიერ შექმნილ აი რეალობაში არსებობს, იმ იდეებით არსებობს, რომელსაც მან ჩაუყარა საფუძველი ჯერ კიდევ ერთი საუკუნის წინ. რო უყურებს ნაუშერებს, ეტყობა რომ ეს კაცი იყო ძალიან განათლებული. ეს არასდროს იაფასიან ეფექტებზე არ მუშაობდა. ყოველგვარი არ გამოყენება არამნიშვნელოვანი დეტალების, დეკორატიულობა, ან ყალბი ეროვნული მოტივების შექმნა. ეს იყო ადამიანი, რომელიც აზროვნებდა ფორმებით. ყველა იმ სფეროში ის არის ავანგარდისტი. მასში აქვს ეს სიახლე, ინოვაცია, რომელიც ამ დროს ძალიან საინტერესოდ იკოთება. ტრადიციებთან, რაც ქართული მოდერნიზმის მახასიათებელია. მან შეძლო თავისი ორიგინალური და განსაკუთრებული სტილის შემუშავება. და სწორედ ეს შეატყო კოტე მარჯანიშვილმა, როდესაც მისი ნამუშევრები ნახა ერთ-ერთ პირველ გამოფენაზე. 22 წელს უბრალოდ ეწყობა თბილისში სამხატვრო სალონი, ახალგაზრდა მხატვრების გამოფენა. მას გააქვს იმ დროისათვის ძალიან პოპულარული პიესა სალომეა ოსკარ უაილდის, ამ თემაზე შექმნილი რამდენიმე სამი ნამუშევარი უბრალოდ. ამ გამოფენის დასათვალიერებლად მიდის კოტე მარჯანიშვილი და აღტაცებული, გაოგნებული უყურებს სალომეას აი ამ სრულიად დახვეწილ სხეულს, ამავე დროს რაღაც ამორფულ სხეულს, იცით, დაკლაკნილ სხეულს, ფერების აოცარ გამაში ინტერესდება ამ კაცით და მათ შორის იქნება ძალიან კარგი შემოქმედებითი ურთიერთობა. იდგმება სალომეა, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება განათებას და აი ამ სპექტაკლის მონაწილე მსახიობი ქალის მოგონებებით იკვევა როგორი კოსტუმი ეცვა მასით, ვერცხლისფერი მოელვარე, ვერცხლისფერი სანდლებით, ის ცეკვავდა შვიდი მოსასხამის ცეკვას და ამ შვიდი მოსასხამის ცეკვასთან ერთად მისი სხეული შიშულდებოდა. მეოცე საუკუნე იწყება და აი ამ დროს, როდესაც ადამიანი უფრო წარჩოებში არის ჩასმული, მსახიობი ქალი თითქმის შიშველი გამოდის სცენაზე. იგი ხვდება ორი ძალიან დიდი რეფორმატორი რეჟისორის ყურადღების ცენტრქვეშ, როგორიც იყვნენ კოტე მარჯანიშვილი და სანდრო ახმეტელი. გამრეკელი მიხვდა ახმეტელის სტილისტიკას და ესთეტიკას. სივრცეები და სიმაღლეები შეუქმნა, რაც იმას სჭირდებოდა. ორივე ერთნაირად არიან, იცით, ვერ გაყოფ. მის ხელოვნება, როგორც ახმეტელის ხელოვნება, იყო მონუმენტალური. სანდრო ახმეტელი და ირაკლი გამრეკელი ორი პერსონა, რომელიც თითქოს ერთმანეთს გარეშე არ არსებობს. მისი რეჟისურას განსაზღვრავს მისი სცენოგრაფია და გამრეკელის შემთხვევაში კი ეს არის სანდრო ახმეტელის ეს მასობრივი თეატრი, ეს რითმისა და ტემპის თეატრი, რომელიც უშუალოდ გადაჯაჭვულია აი ეს იდეები და რომელი რომელზე ზემოქმედებს ხშირ შემთხვევაში რთულია ხოლმე გავარჩიოთ. ახმეტელისა და გამრეკელის ყოველ ახალ სპექტაკლთან ერთად იბადება ახალი რუსთაველის თეატრი. პირველი სპექტაკლი, რომელიც მათ ერთობლივად დადგეს, ზაგმუკ. სცენაზე იდგა დეკორაცია დაახლოებით 3-4-5 მეტრი სიმაღლის. აი ამ კონსტრუქტივისტულ თეატრს ჭირდება არამხატვარი ფერმწერი, არამედ მხატვარი ინჟინერი. ის სცენის, როგორც წარდგენს, მოსაწყენ ჰორიზონტალს აშლის და შექმნის ვერტიკალურ სტრუქტურებს. ეს ხომ ხოლმე კონსტრუქცია არ არის, არამედ მეტაფორა, რომელიც უკავშირდება მორალს, ფილოსოფიას, ეთიკას, კულტურას, ასეთი არა ჰორიზონტალი, არამედ ვერტიკალური სტრუქტურა. დეკორაცია, რომელსაც როგორც ცოცხალ ორგანიზმს ასე ექცევია მსახიობები, რომელიც ამ მსახიობებთან ერთად, შემსრულებლებთან ერთად იწყებს სუნთქვას, მოძრაობას, ტრანსფორმაციას. ერთ-ერთი სპექტაკლი, რომელიც არ შემიძლია არ გავახსენოს, არის მალშტრემი, რომელიც თამარ ვახახიშვილი იგონებს, ლიფტი ჰქონდა დამონტაჟებული ირაკლი გამრეკელს და აი ამ ლიფტის მოძრაობასთან ერთად გირევიან მილიონერები, ბანკირები, ავანჯორისტები და ამ დროს აი ამ უმიწო ქალაქში იჭრება ესეთი ბოშა მორელა, რომელიც აი ამ ესკიზზე არის გამოხატული. დიონისეს მხლებელი მენადასავით ნახევრად შიშველი იჭრება და შემოქმს ეს დინამიზმი, ფუტურიზმი, ახალი სამყაროს თანამტრადიციების იდეა და მარათქალური თემა. სპექტაკლში ჩნდებიან ბოშები კენტავრები, რომელსაც კენტავრების სახით წარმოადგენს გამბრეკელი და ეს კენტავრი ძალიან მნიშვნელოვანი მეტაფორა ხდება. და ეს კენტავრი დურუჯის მანიფესტშიც მოვარდება, მისამ სპექტაკლებშიც არის და ესეც ძალიან ცნობილ აი ამ კორპორანტთა მარკაზეც გამოჩნდება, ხომ, რომელიც დღეს სხვათა შორის თეატრალური ლოგო არის.
პოლიტიკური მოვლენები და ხელოვნება უშუალოდ გადაჯაჭული ამ დროს ერთმანეთთან და 24 წლის ამბოხებას წინ უძღვის სწორედ რევოლუციური სპექტაკლი, როგორც დაარქვა ქართულ სცენაზე რევოლუცია ლონდა. ეს გარინდული მზით დასიცხული კუბისტური ლანდშაფტი, რომელიც რა ვიცი, რაღაცა არსებასავით გაწოლილა მთელ ამ სივრცეში. ქმნის აი განწყობას, რომელიც გადაჯაჭულია საერთოდ ევროპული მოდერნიზმის იდეასთან და ცნებასთან. როგორ შეიძლება რომ არ შევეხოთ პოლიტიკისა და ხელოვნების ასეთ მნიშვნელოვან კავშირს? განსაკუთრებით ეს მის მიერ გაფორმებულ სპექტაკლ ამარას ეხება, რომელიც საბედისწერო აღმოჩნდა საერთოდ ქართული მოდერნიზმისთვის და რომელიც სავსეა საკრალური ინფორმაციით, რომელიც, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ პიესაში და ტექსტშია, არამედ სწორედ ამ გაფორმებაში, რომელიც თან არქიტექტურაა, თან მეტაფორა, თან საცხოვრისია და თან ამ დროს პედასტალი აი ამ ზე ადამიანებისთვის. ესთან თარის და თან ამ თაზე შეფენილი ესეთი ეროვნული არქიტექტურის ელემენტები, რომელსაც ამ დროს ის იყენებს, თუმცა სრულიად განზოგადოებულ, აბსტრაგირებულ სახეს აძლევს ამას. აქ კვინტესენცია, გაერთიანებული თითქმის ყველა ავანგარდული იდეა და ეგზოტიზმსა და ფორმალიზმში დაადანაშაულეს ერთდროულად. სურეალისტური დრო იყო ძალიან. იმიტომ ლოგიკა არ არსებობდა. ის ერთდროულად მუშაობს ფილმის მედიუმში და ქმნის საოცარ გარემოს ჩემ ბებიასთვის. კოტე მიქაბერძე ქმნის მასთან ერთად ფილმს, რომელმაც ნებისმიერ მხატვრულ ფორმას და ნებისმიერ მხატვრულ დროს, ნებისმიერ ეპოქას გაუძლო. სწორედ ამის გამო, რომ მხატვრული გადაწყვეტა მისი იყო მასშტაბური, ერთი მინიმალისტური, მეორე ყველანაირ პირობიტობის ჩარჩოებს მოშორებული, მესამე და ძალზე ორიგინალური. ეს ნამუშევარი გახლავთ ავანგარდული ქართული კინოს, ავანგარდული ქართული მხატვრობის, ავანგარდული გრაფიკის და ექსპრესიონისტული მხატვრობის გავლენის ერთგვარი ნაზავი. ამიტომ გამრეკელი, რომელმაც სცენური პირობითობა ძალიან კარგად იცის და შემდეგ მოდის კინოში, აი ეს მასშტაბურობა მოაქვს მას და პირობითობა, რომელიც საზღურებს არცნობს. დიდ ფორმებთან ურთიერთობის ეს უნიკალური ნიჭი ნამდვილად ქმნიდა მისგან კინემატოგრაფიულ მხატვარს. ერთდროულად მუშაობს ტიპოგრაფიაში და ქმნის განსაკუთრებულ ჟურნალს. რომ არა გამრეკელი და რომ არა მისი თანამშრომლობა ამ ჟურნალთან, შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს ამ იმიჯს და ამ ძალიან საინტერესო მაქსიმალისტურ მინიმალიზმს, რაც ამ ჟურნალს ჰქონდა, ვერ შეინარჩუნებდა ნამდვილად. ირაკლი გამრეკელი მრავალშვილიანი ოჯახიდან იყო. მამამისი მღვდელი იყო. ისინი ცხოვრობდნენ არსენას ქუჩაზე. ეს სივრცე, რა თქმა უნდა, აქ ცხოვრობდა, აქ მოღვაწეობდა და აქ იყო მისი შემოქმედება წარმოდგენილი. აქ ასევე ცხოვრობდა თავის მეუღლესთან ერთად, ელენე ვაჩნაძესთან ერთად, რომელიც იყო ძალიან არისტოკრატული ქალი. ის ჩემი შვილებისთვის არის დიდი ბებია, ასე ვთქვათ. იყო სრულიად მოწესრიგებული, უყვარდა ყველაფერი ლამაზად შეფუთული, მოწესრიგებული, რამაც მე, რა თქმა უნდა, ისეთი არქივი დამიტოვა, რომ ძალიან გამიადვილა შემდგომში მისი მართვა. ქავტონმა ლუციკმა შექმნა მერე სახლმუზეუმი და იქ იმართებოდა კონცერტები, იმართებოდა საუბრები, ჩაისმა. ეს იყო ძალიან კარგი საზოგადოების თავყრილობა. იქ არის უკვე გალერეა გამრეკელი. აქ რო გაიხსნა სახლმუზეუმი, მაშინ დაიდო ესე ვთქვათ შთაბეჭდილებების წიგნი. და ამ წიგში ყველა თავის შთაბეჭდილებას, რომ ვინც აქ მოდიოდა ამ სახლში, ეს ამ მემორიალურ სახლში, წერდა თავის შთაბეჭდილებას და ეს გვარები ახლა არის ლადო გუდიაშვილი, კირილ ზდანევიჩი და ეს არის მთელი ისტორია და მემატია. თვითონ ეს კედლები შეღებული ჰქონდა ირაკლის ლურჯი იყო მაშინდელი საღებავებიდან წარმოდგენილი. იქითა მხარე იყო ყვითელი და ესე რაღაცა არასიმეტრიულად ჰქონდა გაყოფილი აქეთკენ წვალი. ირაკლი გამრეკელი არ არის პროფესიონალი განათლებით მხატვარი. იგი ექიმობას აპირებდა, თუმცა შემდეგ და შემდეგ ის დადიოდა მოსკოვში, ლენინგრადში, ეცნობოდა მუზეუმებს, ეცნობოდა სხვადასხვა მხატვრების შემოქმედებას, ანტიკურ მხატვრობას, ძალიან გატაცებული იყო ანტიკური ქანდაკებით, რენესანსით და თავის შემოქმედებაში კიდეც აისახა ეს. საქართველო თანხდებით იმაზე, რომ არის ძალიან დიდარი ქვეყანა თავისი მხატვრობის ისტორიით.
ძნელია აქ იპოვო შენი ორიგინალური ნიშა და მით უმეტეს დაიმკვიდრო. ის ქმნის ერთის მხრივ ჯადოსნურ ფიგურებს, თითქოს ისინი არის ყველა ჩვეულებრივი, მაგრამ როდესაც აკვირდები და უყურებ ყველაფერ ამას, ხვდები, რომ საქართველოში ასე არქიტექტურას ვერავინ ვერ გადმოსცემს. ეს თაობა და თავად გამრეკელის აი ამ იდეოლოგიური ჩარჩოდან გაქცევის გზებს ეძებდნენ და ამ გზაზე როგორც წესი ქართულ ხელოვნებაში იბადება მეტაფორა, მეტაფორული აზროვნება. ერთ-ერთი პირველია გამრეკელი ხო, რომელიც დროს არ ემორჩილება, მისთვის მეტაფორა მასშტაბურ პრიზმაში აღიქმება. მისი ყველა გაფორმებული სპექტაკლი არის ეს ტიპიური მაგალითი იმისა, როგორ ყალიბდება ქართული მოდერნიზმი და რა არის ის ინოვაციები, რომელიც ერთდროულად თან ქართულ მითოსთან აკავშირებს ამ ყველაფერს, თან ავანგარდულ მიმდინარეობებთან, როგორც არის კუბიზმი, ექსპრესიონიზმი, ფუტურიზმი და ამავე დროს ნიცშეს იდეებთან, ნების კონცეფტთან, თავისუფალი ნების კონცეფტთან და ეს ყველაფერი ერთდროულად იკრება აი რაღაცა ახალ ფორმაში, შეიძლება ითქვას იმ რითმისა და ტემპის თეატრში, როგორც ახმეტელი უწოდებს, სადაც მთავარი განსაზღვრელი არის ირაკლი გამრეკელი.